მშვიდობის, მოგესალმებით ყველას არ დაიდარდო სტუდიიდან. ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი გოჩა იაშაღაშვილი, იგივე ბავარიელი, ხომ ასეა? და ახალგაზრდა შემსრულებელი გიორგი კიკონიშვილი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორ ვართ, როგორ განწყობაზე ვართ? ჯერ ძალიან მიხარია, ისიც მინდა აღნიშნო, რომ თქვენ გერმანიაში ხართ, ძირითადად იქ მოვაწეობთ, იქ ცხოვრობთ და მიხარია, რომ ასე პერიოდულად ახერხებთ ჩამოდიხართ საქართველოში და რასთორე ახერხებთ, რომ შექმნათ ახალი, რომლითაც მოდიხართ ჩვენთან არ დაიდარდოში. მოგესალმებით ჩემო თაკო, მოგესალმები ასევე მთელ საქართველოს, ვინც ახლა ისმის ამ რადიოს. Да, დიდი სიხარულით მინდა აღნიშნო, რომ ასევე ბედნიერი ვარ, რაც მოვდივარ თქვენთან ამ რადიოში. იმიტომ ამ რადიოში შეუძლია მხოლოდ გააბედნიეროს ადამიანი. მადლობა. როგორც ეთერს გარეთ, ანუ მთელ საქართველოში, ასევე აქ ჩვენთან ეთერში. მე ახლა განწყობა მაქვს უმაღლესი, იმიტომ რომ კიდევ ვამბობ ამ რადიოსთან ერთად დავიწყე მეც ჩემი სოლო კარიერა. მანამდე ვიყავი მხოლოდ კომპოზიტორი და სოლო შემსრულებელი გავხდი, აი როგორც თქვენ 2004 თუ 5? 2004 წელს გაიხსნა არდა. კი ბატონო, გასულს. პირველი სიმღერა ჩემი. გახსნის დღიდან აქ ვარ მეც და მახსოვს აი ეს თქვენი ნაბიჯებიც, ასე ვთქვათ, არ დაიდარდოს რაც შეეხება. კი ბატონო, ენაცვალე და ამიტომ ბედნიერი ვარ, რომ ისევ თქვენთან ვარ, ისევ ერთად ვართ, ასე ვთქვათ, მაქვს ამის საშუალება, ვიყო ჩემ სამშობლოში ცოტა ხნით მაინც და თან წარვადგინო ასევე ახალი. ისე როგორია გერმანიაში? რა ვიცი თაკო, ეცი რა არის, ალბათ ყველაფერი მიჩვევაზეა. თავიდან არ მეგონა თუ ეს ყველაფერი ჩვევაში გადავიდოდა, მაგრამ ოდესაც ეჩვევი ყოფა ცხოვრებას, რაც იქ არის, როგორიც გერმანია, მე რო უკვე გინდა რომ შენთანაც ასე იყოს შენ სამშობლოში. კარგ რაღაცებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართლა ბევრი აქვთ კარგი, ბევრი გვაქვს ისევე ჩვენ კარგი და ვასწავლი იქეთ ქართულს. კი, სხვათაშორის ბევრმა შემიქო ეს ტრადიციები, რა თქმა უნდა, მისაღები რაც იყო მათთვის. თქვენ ახლა უკვე რამდენი წელია რაც გერმანიაში? 27 წელი, ну ცოტა დრო ნამდვილად არ არის. კი, 27 წელია უკვე იქ ვარ. ა ოჯახის ნახვას რამდენად ახერხებთ ხოლმე თუ ისინი? ოჯახი ნახევრად იქ არის, ნახევრად აქ არის. ანუ ისე მივდივართ მოდი. ერთად წახვალთ, ერთად წამოხვალთ. კი, კი. და ძირითადი სიმღერები მაინც ალბათ უფრო გერმანიაში იქნება, ხო? თვითონ სტილისტიკურადაც ჩემი ძირითადი სიმღერები შეიქმნა, რა თქმა უნდა, იქ რაოდენობრივადაც და ჟანრი დაემატა კლასიკური ფილმის მუსიკა, რაც აქ არ მქონია მაშინ. გერმანელი მსმენელი როგორ აფასებს თქვენს შემოქმედებას და როგორი გამოხმაურება აქვს იქ? ნუ საქართველოში ვიცით თავისთავად და იქ, ნუ ეხლა იქნა გამომდინარე მე იქ როგორი მსმენელი არ პლუს ფსევდონიმი რომ აქვს ბავარიელი, ამას გამართლება უნდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ დამირქვია. შენ კარგად მოგესენება გახსოვს, ალბათ მე მქონდა რაღაცა პრობლემები და გერმანია მე გადამარჩინდა, რომ საერთოდ ვარსებობ, ცოცხალი რომ ვარ, ასე ვიტყვი. და რა თქმა უნდა ის რომ შემიძლია კიდევ ვაკეთო ის საქმე, რაც ამდენი წელი ვაკეთებ. ყველაფრისათვის მომეცა, ყველაფერ ამისთვის მომეცა საშუალება, რომ ვაკეთო ჩემი საქმე და როგორ არ უნდა ვიყო მადლიერი. ამიტომ მე შენ წარმოვიგინებ, წერ ასევე გერმანულზე სიმღერებს მათთვის. აი სულ ახლა ხანს გავაკეთე ახალი სიმღერა, დავწერე დედამიწა მრგვალია, არის ქართული ვერსია, რომელსაც მე და ხუჩა მაღლაკელიძე შევასრულებთ და არის გერმანული ვერსია. ანუ თქვენი დუეტების სერია გრძელდება. კი, კი, ორი დუეტი გვაქვს ახალი, ეხლა გაკეთებული. აა, კიდევ ორი ახალი. მოგიტანთ ძალიან მალე. ძალიან მალე მოგიტანთ მე და ხუჩა ახალ დუეტებს. და ანუ ვემსახურები ორ ქვეყანას, ასე ვთქვათ, ჩემს სამშობლოს, ჩემს საქართველოს და ჩემს გერმანიას, ჩემს და თქვენს გერმანიას მეც ესე ვთქვი, იმიტომ რომ მადლიერება და მადლიერება თავისთავად არ დავიწყოთ. აუცილებლად გამოსახატია, რომ ეს ქვეყანა ასე გაძლევს ყველაფრის საშუალებას.
და დღეს თქვენ გვესტუმრეთ გიორგისთან ერთად. აი, უკეთ რომ გავაცნოთ ახლა გიორგი, მე მქონი ამასთან რამოდენიმე ჯერ შეხება იგივე რესტორნების თემაში და თქვენ თავად რომ გავაცნოთ გიორგი, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, თანამშრომლობა და პლუს შემდეგ უკვე გავაჟღეროთ ის სიმღერა, თქვენი საავტორო სიმღერა, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს. სიამოვნებით. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნა მიგარობებას, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ხვდები ნიჭიერ ახალგაზრდა თაობას, რომელთაც შეუძლიათ გააგრძელონ გარკვეული ტრადიციები, რაც საქართველოში დანერგილია იგივე სცენაზე, ქართულ სცენაზე. ამჯერად ჩემმა ტატო გოდერძიშვილმა, ძალიან მაგარმა მომღერალმა, ჩემთვის ტატო არის ერთ-ერთი ოქროს ხმა საქართველოში, რომელიც მღერის ჩემს რამოდენიმე სიმღერას ასევე, მათ შორის კლასიკურ მუსიკასაც იტალიურ ენაზე, გამოცნო აი ეს ძალიან ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა კაცი და რომელმაც თავისი რეპერტუარით გამოაგონა, იმიტომ რომ ახლა ბევრი ამბობს, რომ განასახიერებს თემურ წიკლაურსო, ჯვარი წერია ჩემს გიორგის, თემურის ნათელი დაადგეს სასუფეველი მისულს და თემურის კი არ განასახიერებს, მე მინდა ვუთხრა მთელ საქართველოს, ეს კაცი არის უბრალოდ ამ ხმის პატრონი, იდენტური ხმის პატრონი, რაც დავშოთ ჩემს თემურის, იგივე ჩემს უფროს მეგობარს ჰქონდა. ამიტომ მე მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ ეს ხმა ისევ უკვდავი იქნება და გაგრძელდება ამ ხმით ძალიან ბევრი. დღეს დაიწყება, ასე ვთქვათ, დასაწყისი იქნება დღეს ამ პირველი სიმღერით, რომელიც სპეციალურად მისთვის შევქმნი და შემდეგ გაგრძელდება ეს ტრადიცია და საქართველო ისევ მოისმენს ამ ლამას ვაშკაცურ ბარხატოვან ხმას ძალიან დიდხანს კიდევ. ჯვარი წერია ჩემ გიორგის 100 წელი აწესრულოს მერტმა. გიორგი, მოგესალმები და შე რომ გაიხსენო ის პერიოდი, როცა გაიცანი გოჩა იაშაღაშვილი და თუნდაც როცა პირადად ჩვენთვის მან შექმნა სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. მოგესალმები პირველში თაკო. პირველში კეთილი იყოს ჩემი ფეხი, კახურად ვიტყვი. როცა გავიცანი ბატონი გოჩა, გამოცნო თათო გოდერძიშვილი. უფალს მადლობა, რომ პირველ რიგში ამ ადამიანთან, ღვთისმიერ ადამიანთან მიწევს ურთიერთობა. ძალიან ბედნიერი ვარ მე და პირველი ნაბიჯებია ეს წარმატების. დღეს ფაქტიურად დებიუტია, ხო? არ დაიდარდოს ეთერში და დარწმუნებულია ძალიან ბედნიერი ხარის, რომ აი ესეთმა კარგმა კომპოზიტორმა შექმნა შენთვის პირადად სიმღერა ცხოვრების აზრი. აი ესეთ სახელწოდება აქვს, ხო, ამ სიმღერას? Ну, ეს ჩვენი გაცნობა გუშინ არ ყოფილა. ალბათ ასე ორი წელი მთლად არა, მაგრამ წელწადნახევრის წინ გავიცანით ერთმანეთი, როგორც თქვი, ატომ გავაცნე ერთმანეთი და მაშინ უთხარი: შვილო, შენ ამ ხმაზე მღერი ხარ თუ თემურის ბაზა ვთქო? არა, ეს ჩემი ხმა არის, მეუთხარი. კარგი, ძალიან კარგი, მეუთხარი. კარგია, რომ ამ ხმით მღერი ხარ, იმიტომ რომ ну, რა თქმა უნდა, მთელ საქართველოს უყვარდა თემური და კიდევ ხაზგასმით იმიტომ ამბობ ამას, რომ იდენტური ხმა არის და არა მიმბაძველობითი ხმა, ხო? და მე დიდი სიამოვნებით კიდევ დავწერი. აი, როგორც ჩემს თემურის, ხო, გასოს თაკო, თემური მეგობრობდა ჩემთან და დედის სიყვარული ღეროდა ჩემს სიმღერებს. ხო, და ეხლა ტრადიცია გადავა ამ ახალგაზრდა კაცზე, ჩემი, რომ ამის ერთ-ერთი სიმღერა დღემდე მოთხოვნადია ჩემს ეთერში და თითქმის ყოველ დღე შეიძლება ითქვას ცხოვრების მატარებელი. და როგორც ხვდები, ეს პირველი თანამშრომლობა არ იქნება. ანუ გაგზავნე. ეს ერთი და ბოლო არ იქნება, იმიტომ რომ იცი, ჩემო თაკო, მე ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, ადამიანი კი ნიჭიერია, დაუშვათ შეუძლია რაღაცა ფლოპს, ღმერთის საჩუქარია ეს ყველაფერი, მაგრამ პიროვნება როგორია? თავარი ეგ არის, კი. ამ კაცმა, ამ ახალგაზრდა კაცმა მაჩვენა ის, რომ ის არის ძალიან უბრალო, ძალიან ესეთი წესიერი პატიოსანი კაცი, რომელმაც აგერ თავისი კუთხე კახეთი, იგივე ბაკურციხე, საიდანაც თვითონ ტატო არის წარმოშობით, ასახელა. დღეს მას მთელი ბაკურციხე უსმენს, მთელი საქართველო. და მე მინდა რომ ყველას ვუთხრა ხალხო,
მოუსმინე თანხმას უსურვიო წარმატებები, მე ყველანაირად შევწყობ ხელს იმაში, რომ ის იყოს წარმატებული მომღერალი და დაიკავოს ღირსეული ადგილი ქართულ სიმღერაში. მოუსმინოთ სიმღერა და შემდეგ ცირე სარეკლამო რგოლი და გავაგრძელებთ ჩვენს რადიო დუეტს. შემდეგ ჩართვაში უკვე ცოცხალი შესრულება და კიდევ ერთი ახალი სიმღერის პრემიერა, რომელსაც უკვე გოჩა იაშაღაშვილი წარმოგვიდგენს. ამჯერად კი გოჩა იაშაღაშვილის საავტორო სიმღერა, გიორგი კიკონიშვილი, ცხოვრების აზრი. საოცარი შესრულება, საოცარი სიმღერა და საოცარი დუეტი. დიდი მადლობა. ვისი ამოვნე, აი საოცარი ხმა მართლაც აქვს გიორგის და ფიქრობ მართლაც კარგია, რომ თქვენ დაინტერესდით მისი ნიჭით, ასე ვთქვათ, გვერდში უდგეხართ და როგორც აღნიშნეთ, თქვენი თანამშრომლობა გარდა მეგობრობისა სამომავლოდაც გაგრძელდება და გინდათ, რომ გვერდში დაუდგეთ ნიჭერ ადამიანებს. აუცილებლად. ამ შემთხვევაში გიორგის სახით. ეს არის ჩემი ცხოვრების მიზანი, იმიტომ რომ მე მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც ვიწყებდი ამ საქმეს, რამდენი კეთილმოსულნე ადამიანი დამიდგა გვერდით. და სიკეთე გადამდებია, როდესაც შენ გეხმარებიან, შენც უნდა დაიხმარო. გეთახმებით, კი. თუმცა მე ფიქრობ, სიკეთე არც თუ ისე მარტივია. მადლიერებაც უნდა ვისწავლოთ ადამიანებმა. ერთ-ერთი თვისება ადამიანის, რომელიც სიკეთეში გამოიხატება, ასე მადლიერება. კი ბატონო, გეთახმებით. და ძალიან მიხარია. მოკლედ გიორგის უახლოეს პერიოდში ხშირად ვიხილავთ და ხშირად მოვისმენთ მის ახალ სიმღერებს. რაც შეეხება მეგონას, ეხლა ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ. ფაქტობრივად ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი. ეს არის თქვენი საავტორო სიმღერა და როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას? ამ სიმღერას უკვე 4 წლის სტაჟი აქვს, ასე ვიტყვი, 2018 წელს მოხდა დაწერილი და რა ვიცი, ყოველთვის როდესაც უფალი რაღაცა მაძლევს, თაკოს შენ კარგად იცი და თემა საქართველოს იცის, რომ მე მადლიერი ვარ მხოლოდ და მხოლოდ გამჩენის უფლის, იმიტომ რომ თუ არა ის, ჩვენ კომპოზიტორები არაფერი გვექნება მაშინ, იმიტომ რომ ადამიანს არ ძალოს ისე კარგი რაღაცის შექმნა, როდესაც ყოველას მოწონს, ეს უკვე უფლის საჩუქარია, მე ასე ვთვლი და ყოველთვის მადლიერი ვარ მისი, როდესაც იქმნება ასეთი სიმღერა. ერთ-ერთი ნორმალური ძალიან ისეთი სასიყვარულო თემა არის, რომელიც დღეს ასე დეფიციტია სიყვარულის გზნობას და საერთოდ ამ ლამას ჭეშმარიტ გზნობას გულისხმობ და მე ვისურვებდი, რომ მეტი იყოს საზოგადოებაში, საერთოდ ქვეყანაში სიყვარული და ყველაფერი კარგად იქნება. და ნაკლები მეგონა. ნაკლები მეგონა, მეგონას ვამბობდი იქ, იმიტომ რომ მეგონა რომ დაგივიწყებ, არა, არ გამოდის ეს. ვერ გივიწყებ, იმიტომ რომ ნამდვილად. Ну, ალბათ როცა გულწრფელად გიყვარს ადამიანი, შეუძლებელია დავიწყო. ეს რაც არ უნდა ვთქვათ, რომ დავიწყეთ. რა თქმა უნდა. ჩემთვის კიდევ მინდოდა გვაქვს კიდევ დრო ეს. კი, გვაქვს. მინდოდა კიდევ ერთი ლაივ სიმღერა შევამეთავაზებოთ. კი ბატონო. სიმღერის სახით, რომელსაც ვასრულებთ მე და ჩემი ხუჩა მაღლაკელიძე. მე მინდა რომ ასევე მოისმინე. კლიპი არსებობს YouTube-ში ამის, შეიძლება მოიძიოს ხალხმა და ასე არსებობს პატარა ჩანაწერი მე და ჩემი ლიკუნაც, ეღარ ვახსენე ჩემი შვილი. ღერი ვარ თავ სიმღერას ორ ხმაში. და ორი ახალი ყველასათვის ფიქრობ სიმღერისთვის, ორი ახალი სიმღერისთვის, რომელიც დარწმუნებული ვინც ახლა ყურადღებით უსმენდა ჩვენს გადაცემას და ვინც მოისმინა და მოისმენს, ისე ამოვნებს და შეიყვარებს. ეხლა გაჟღერდება უკვე რიგით მეორე სიმღერა, ჩვენ ვისაუბრეთ ამ სიმღერაზე. მეგონა და არანჟირება ვის ეკუთვნის და რომელ სტუდიაში დამზადა? არანჟირება ეკუთვნის ამ სიმღერის ჩემს მეგობარს, გიამაჭარაშვილს, როგორც ის შეშემთხვევაში თანამშრომლობთ, კი, მეგობრობთ. ირაკლი ქაცარავასთან ჩაიწერა სიმღერა, ტექსტი და მუსიკა ჩემი გახლავთ, მე თვითონ ვასრულებ. და სიმღერა მეკონა. მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის, სიურპრიზისთვის. და მე გიორგის მინდა ბევრი წარმატებები უსურვა. წინ საკმაოდ კარგი მომავალი გელოდება, მე ესე ვფიქრობ, რადგან როგორც გოჩამ აღნიშნა, შენს გვერდით არის
და შეეცდება ის, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ ემიგრანტებისთვისაც, რა თქმა უნდა, მომზადდეს პროგრამა, რომლითაც ჩახვალ არაერთხელ გერმანიაში და არა მარტო გერმანიაში. ხო. მე ფიქრობ ძალიან დიდი ბედნიერებაა, ხო? როცა ესეთი კარგი და რასთვერე ნიჭიერი კომპოზიტორი არის შენს გვერდით. მეც მოვხდი და მისი დამსახურება, მოკლედ თქვენ რო ერთმანეთი აღმოაჩინეთ, ხო? ასეთი ნიჭიერი და კარგი ახალგაზრდა რომ გამოცნო. მე ტატოს მადლობა არსებობისთვის. ტატო მიყვარხარ ტატო. მადლობა და ბევრი წარმატებები დავასრულო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. გოჩა იაშაღაშვილი, ახალი სიმღერის პრემიერა, საავტორო სიმღერა სახელწოდებით მეგონა და გიორგი კიკონიშვილი, მისი ახალი სიმღერა მოვისმინეთ. ასე თქო დღეს დებიუტი შედგა ჩვენს გადაცემაში და ბევრი წარმატებები კიდევ ერთხელ ჩემგან. შენ გიოცა დღევანდელ ჩვენს დებიუტს, ჩვენს უდარდელ ტალღაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვისმენს სრულად საქართველო და არამარტო საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო მასშტაბით სხვადასხვა ქვეყნებიდან ემიგრანტები ინტერნეტის საშუალებით, ასე რომ ყველა მოვიკითხოთ. მადლობა მათ, რომ არიან ჩვენთან ერთად და მადლობა, რომ თქვენ იყავით ჩვენთან ერთად.